ვაიმე ცხენი მომკვდარა. რა სჭირს? ჯური აღარ აქვს, მგელმა გამოაჭამა. რა არის, რა წყალთან მოგვიყვანე? ოზია! თვალები წამალიაო და უნდა მოუხსო. ნიჩეო რა, ბუბა მატიკტოკებს და მაცნი, რა გინდა? თვალების წამალია ეს წყალიო. ხო, რა კი. რამდენ ხანში მუშაობს? მე მგონი უკვე მუშაობს, აღარ მეწის თვალები. ეგა უნდა დალიო კუჭის წამალი არის და ის არის თვალების. ბუბ უკვე ესეთი წრუბით იყო ის რა. ორ საათია იღებს. ვაიმე გოგირდის წყალია. ანუ როგორ უკეთებს რა და ისა ამ სოფელს. ხო. აბა რა ქვია? რა ქვია? თეთრი წყლები. თეთრი. იმათ ნახე როგორ ათეთრებს ყველაფერს. იმიტომ რომ გოგირდის გოგირდოვანია, კი გოგირდის წყლებს ეძახიან რა. ანუ აი ეგ თვალებში გამოიბანე მშველის. გოგირდის სუნია. გომბორზეა ხო ეს ხო, გომბორის წვერშია რა. გომბორის წვერ. სოფელი თეთრწყლები. სხვათა შორის ამ სოფელში ძროხები ცხოვრობენ 200 წელი. რას იგონე? მართლა გოგო ამას ვთქვავენ. აი ძროხების არის ეს გეჯი გაკეთებული და თუ არ დაკალი 200 წელი ცხოვრობენ პლუს და მეორე წელშვე კლავენ რა. აბა რა ვიცით რო რა. კაი, აღარ გვინდა ის ჩაკითხვები და რაღაცები, კაცო. აქ ძროხები ცხოვრობენ 200 წელი, ხო კერამ ესე თქვა. ვსო. გასინჯე წყალი ისე არ წახვიდე გოგო. აი მე უნდა მომწამლოს. აა.